დავუბრუნდებით კვლავ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს მოთხოვნას შეგახსენებთ არასამთავრობო ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობის და გიგან ასარიძის დაჯარიმებას ითხოვს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო გიგან ასარიძის მიერ ნაციონალური მოძრაობისთვის ვიდეოკლიპის უსასყიდლოდ გადაცემას უკანონო შემოწირულობად მიიჩნევს პირდაპირ ეთერში თემას ნოდარ ჩაჩუა განაგზობს ნოდარ გისმენთ დიახსოსო სულ ცოტა ხნის წინ საერთაშორისო გამჭვირვალობაში უკვე გაკეთდა განცხადება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ისინი ამბობენ რომ როგორც ნაციონალური მოძრაობა ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველო არ იყინება შემოწირულობის ხუთმაგიოდენობით უნდა დაჯარიმდეს. საუბარია ვიდეოორგოლზე რომელიც გიგან ასარიძის ორგანიზაციამ დაამზადა შემდეგ ეს ნაციონალურმა მოძრაობამ გამოიყენა როგორც საკუთარი ვიდეოორგოლი და ისე დაატრიალა სხვადასხვა სახის ტელეკომპანიებში. სწორედ ამასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაცია ფიქრობს რომ ამით ქალაქი და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი დაირღვა ვინაიდან პროდუქტი რომელიც გიგან ასარიძის ორგანიზაციამ ანუ იურიდიულმა პირმა დაამზადა იგი უსასყიდლოდ იქნა გადაცემული პოლიტიკური პარტიისთვის იურიდიულ პირს კი ეკრძალება ყოველგვარი შემოწირულობა და ამ სახის შემოწირულობა არასამთავრობო ორგანიზაციის აზრით არის უკანონო ჩვენ ამდულად ხედავთ ამაში კანონდარღვევას, რადგანაც საქართველოს კანონმდებლობით პოლიტიკურ პარტიას არ შეუძლია იურიდიული პირისგან ან ორგანიზაციისგან შემოწირულების მიღება. ამ შემთხვევაში საქართველო არ იყიდებას მიერ კონქონების გადაცემა, ანუ კლიპის სახით კონქონების გადაცემა უნდა ჩაითვალოს შემოწირულებად, აუცილებლად, შესაბამისად, რადგანაც აკრძალულია იურიდიული პირის მიერ პოლიტიკურ პარტიისთვის შემოწირულების განხორციელება ეს ქმედება ზოგადად უნდა ჩავთვალოთ როგორც უკანონო და თვითონ ეს შემოწირულება უნდა იყოს ჩასწრული როგორც უკანონო შემოწირულება. ამ საკითხს არეგულირებს ასევე საქართველოს კანონმდებლობა და ამ შემთხვევაში ორივე მხარე როგორც შემოწირულების გამცემი ისე მიმღები უნდა დაჯერინდეს ხუთმაგიოდენობით. საერთაშორისო გამჭვირვალობა მოუწოდებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს დაუყოვნებლივ შეიცვალოს აღნიშნული ფაქტი და დაუყოვნებლივ იქნას მიღებული აღმკვეთი მექანიზმები, რაც შეეხება ჩვენ ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისში ვიმყოფებით და ველოდებით მართველი პარტიის მიერ საპასუხო განცხადებას, თუ რა განმარტებებს გააკეთებენ მართველ პარტიაში. ამას ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.